გულივად როგორც ყოველ განმარტებელი განაჩენი და ვლოგინოთ თქვენი სამუშაოების გოის რომ თქვენ ჩამოვიდია ოჯახისთვის ოღონდ მიგამდე არ გაასწრებს ეს კონება გამ იქნება თქვენი გამართლება ამ შემთხვევაში მანქანის ამ საქმეებში იქნება ჩართული და 128 ჰექტარი ქონდა თამბლეტურად მაში რატო დაგიტოვეს ხო ის მიწის ნაკვეთი ახალმა დეპარტამენტმა მე-13 პოლიტპატიმრის საქმე გადასინჯა ჩვენ ჩავატარეთ ახალი გამოძიება გამოვავლინეთ სრულიად ახალი გარემოებები და გამოვავლინეთ საქმის თვითხილველი მოწმეები რომლებიც საუბრობენ იმის შესახებ რომ პოლიტპატიმარი სიმონ წურიაშვილის დაკავება და მისი ავტომანქანის შეჩერება მოხდა სრულიად უკანონოდ. თუ კი ძველი გამოძიების პარაგრაფში საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ სიმონ წურიაშვილის ავტომანქანიდან ამოღებული იქნა საბრძოლო მასალა, დღეს ეს თვითხილველი მოწმეები ყვებიან იმის შესახებ, როგორ მოხდა ავტომანქანის ჩხრეკა, რა დროსაც, რაიმე კანონსაწინააღმდეგო ნივთი ამოღებული არ ყოფილა და ახალი გამოძიებით დადასტურებულია, რომ სიმონ წურიაშვილის დაკავება მოხდა პოლიტიკური მიზნით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ორი სისხლის სამართლის საქმე, რომელთან მიმართებით ჩვენ განაჩენის გადასინჯვის გადაწყვეტილება მივიღეთ გიორგი ონიანი და კორნელი კუკულაძე მხოლოდ იმის და გამომიცეს პასუხისგებლობაში, რომ მათ დაეთმოთ მათ საკუთრებაში არსებული ქონება. ისინი დაიბარეს სამართალდამცავ ორგანოში, მიატოვებინეს, საკუთარი ხელი დააწერინეს განცხადება საკუთრების მიტოვების თაობაზე და ამის შემდეგ მათთან გაფორმდა საპროცესო შეთანხმება პირობით მსჯავრზე. აღსანიშნავია, რომ ახალი დეპარტამენტის მუშაობის შედეგად ჩვენ უკვე 58 მსჯავრდებულის მიმართ გვაქვს განაჩენის გადასინჯვის გადაწყვეტილება მიღებული, აქედან 13 მათგანი ატარებს პოლიტპატიმრის სტატუსს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, 22 მსჯავრდებულის მიმართ უკვე დადგა გამამართლებელი განაჩენი, თუმცა ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ პროცესი გრძელდება, ამ პროცესს აქ შეუქცევადი ხასიათი და ჩვენ კიდე სხვა მოქალაქეების მიმართაც ვაპირებთ ანალოგიური გადაწყვეტილებების მიღებას და სასამართლოსთვის მიმართვას.